მოგესალმებით მეგობრებო, გუშინ ორი ბანძი არსება, დედალი ბანძი მიგლა გრიგოლია და მამრი ბანძი გუბას სანიკიძე. ბანძი TV პირველის ეთერში იჯდნენ და მოსთქვავდნენ რაღაცებს და გრიგოლია ეკითხება იქ სადა ვართ გუბაზ, რა ხდება ეს, სადა ვართ და ეს სანიკიძე ზის და ირანი ვართ ინგა და რუსეთი ვართ და ჰამასი და ხეზბოლა. და აქვე მინდა უპასუხო ორივეს. რამდენი ჩვენ ირანი და რუსეთი და ჰამასი და ხეზბოლა არ ვიყოთ, იმდენი ხუსიტების ჭუჭუღეჭოს გუბაზამ და გრიგოლიამ გინდა რიგრიგობით და გინდა ერთდროულად მოსყნიათ პატრონი. მეორე მინდა უთხრა აქედან გრიგოლიას და სანიკიძეს. ინგა ვერ გაგცა შენ პასუხი გუბაზამ კითხვაზე თუ სადა ხართ. და მე გაგცემთ ეხლა აქედან პასუხს. ტრაქში ხართ ინგა, ნამდვილად ტრაქში ხართ, ოღონდ მანდაც გააჩნია როგორ ტრაქში ხარ. აი უფრო ადვილად გასაგები რო გახდეს თუ რანაირ ტრაქში ხართ, აი როგორი ბანძი გუბაზაც გიზის მანდ ეთერში, აი მაგ ბანძი გუბაზას ბანძი ტრაკი რო წარმოიდგინო, აი მანდ ხართ და თქვენი ადგილი ნამდვილად მანდ არის და ნახევრად მზიანი თბილისიდან მოგესალმებოდით და ხელს დაგიქნევდით. არა მხოლოდ გრიგოლია იმყოფება მანდ, სადაც მიუთითე, არამედ სრული ეს კოლექტიური ნაცები თუ ეს პროჭების კოკორ და ვითომ ჟურნალისტები, აი ყველა ერთად იმყოფებით კი ტრაქში და თქვენი ადგილი მანდ არის და კიდე კაი ხანი მოგიწევთ მანდ ყოფნა. იგივე ეთერში ეს ბანძი სანიკიძე რაღაცა ბანძღადაობებს უბერავს და ივანიშვილის გლობუსს რა უთხარიო, რომ ყველაზე დიდი დასახლება ჭორვილა გონიაო, თუ ჭოლვილაო. წარმოიდგინეთ რა მაგრა იღადა ვარ, რა მაგარი კაცია. ო, აპასნია გუბაზა, თუ გაუშვა ღადაობა პიზდეც. მერე რთულია გუბაზამ რომ მაგ ღადაობებზე უარი თქვას, ასე რომ აპასნი კაცია. უნდა გასკდეს მიწა და ჩავარდეს გუბაზა მაშინ, როცა გუბა სანიკიძე ივანიშვილზე იწყებს ღადაობას, იმ ივანიშვილზე, რომელ ივანიშვილსაც ოთხზე დასდევდა ტიპი. არაფერს არ ვაჭარბებ, ოთხზე დასდევდა და ბატონო ბიძინა, რა ვიცი. ტრაკით წამოვიდე თუ სახით წამოვიდეო, აი ესე, აი ოთხზე კუნტრუშით ამ შეკითხვებით დასდევდა ხოლმე და ბიძინამ უთხრა, რომ ისეთი ბანძი ხარო, რომ ან შენი სახე ვის რაში ჭირდება და ან შენი ტრაკი ვის რაში ჭირდება, იდი ნახუი აქედანო და მერე აი ესე გამწარებული წამოვიდა ბიძინასგან და წავიდა და ისევ კატლეტის ჩეკებზე მისცა ტრაკი ოპოზიციას. და აი ეს ფარჩაკი, რავი, კატლეტის ჩეკებზე ტრაკის მიმცემი ზის თავისნაირ ბანძ არსებასთან, გრიგოლიასთან და ორივე ერთად ბანძაობენ იქიდან რაღაცებს, თურმე ხამასი ვართ და ხეზბოლა და სადა ვართ და როგორა ვართ. ჩვენ ქართველები მეტნაკლებად კარგადა ვართ, ძალიან კარგად ვიცით სადაც ვართ და როგორც ვართ და გამგებმა გაიგო რაც ხდება. ხო და აი ამ გრიგოლიას და სანიკიძეს კიდევ ერთხელ მივმართავდი აქედან და ურჩევდი, რომ სანამ აი მაგ ბანძ ეთერში დაჯდებიან და ქართული ოცნების მხარდამჭერებზე რამეს იტყვიან, ან სანამ ივანიშვილს ახსენებენ, იქვე გვერდზე გავიდნენ, ეთერის გვერდზე იქვე სადმე შეტეხონ, ერთმანეთის შარდი გამოივლონ პირში და დაჯდნენ და მერე ისე ილაპარაკონ ქართული ოცნების მხარდამჭერებზე და ივანიშვილზე, რომ მეტნაკლებად, რავი, სუფთა პირით დაჯდნენ და ილაპარაკონ. ეს არის რისი თქმაც მინდოდა ამ ორი ფარჩაკის ხმაურზე გუშინ, რომელიც TV პირველის ეთერიდან ისმოდა.